წლის ორგანიზებულად ჩატარებაზე იმჟელეს დღეს მეღვინეებთან გამართულ შეხვედრაზე, რომელსაც სოფლის მეურნეობის მინისტრი, მისი მოადგილე და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე დაესწრნენ. ოთარ დანელიას განცხადებით, თველის პროცესის ეფექტურად წარმართვისთვის მთავრობა მაქსიმუმს აკეთებს. მათ შორის გაგრძელდება სუბსიდიის და შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში სასხების გაცემაც. გაფართოებულ ფორმატში შეხვედრა 60-მდე ღვინის მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა. ინფორმაციისთვის თველი 2015 სტარტს ერთ თვეში აიღებს. საუბარი იყო ძირითადად იმაზე, თუ როგორ ნაწილდებით, რა მდგომარეობა იქნება, რა მიდგომები იქნება, ძირითადად ვრცელდება შარშანდელი მიდგომები, თუმცა არის გარკვეული ცვლილებები, რომლის შესახებაც ხვალტიდის ბრიფინგზე დეტალურად მოგახსენებთ. მოსავალი არის მინიმუმ 30%-ით მეტი ვიდრე იყო შარშან, ეს გამოიწვია ძალიან ბევრმა სხვადასხვა ღონისძიებამ, ის გახლავთ სეტყვის საწინააღმდეგო სისტემა, რომელმაც მინიმუმ 32 პრევენცია გააკეთა უკვე მიმდინარე წელს, ეს გახლავთ შეღავათიანი აგროკრედიტი, აგროდაზღვევა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი კომპლექსური ღონისძიება, რომელიც სახელმწიფომ გაატარა. ერთი თვე დარჩა რთველამდე და კომპანიებმა წარმოადგენენ ჩვენი ხედვა, როგორ ფიქრობთ, რა იქნება რთველზე. მთავრობა გვიზიარებს თავის ხედვას, ეს ჩვეულებრივი მუშა პროცესია, რომელსაც მთავრობა ყოველწლიურად ატარებს. იმედი გვაქვს მთავრობის მხარდაჭერის, იმიტომ რომ ყოველწლიურად ისინი გვეხმარებიან, არის სუბსიდირება ყურძნის და შესაბამისად ჩვენი მხრიდან ვაცხადებთ მზადყოფნას, რომ რაღაც გარკვეული წილი ყურძენი ჩავიბაროთ გლეხებისაგან.